Niko Kecchovilis პრემიის ფარგლებში გორის პირველი საჯარო სკოლის ეკოკლუბის წევრებმა ბიოლოგიის პედაგოგის მაია ქურდაძის ხელმძღვანელობით ჩიტის ბუდეები დაამზადეს და ხეებზე დაკიდეს. Პროექტის მიზანი ქალაქში ერთ დროს ფართოდ გავრცელებულ ფრინველებზე ზრუნვაა, რომელთა რაოდენობაც ხეების მასობრივი გაჩეხვის გამო მნიშვნელოვნად შემცირდა. Როდესაც მოსახლეობამ საკუთარი ხელი გაჩეხა ქალაქის ფარგლებში მდებარე ჭალის ტყეები ლიახვზე თუ მტკვარზე, ჭალის ბინადრებმა ქალაქის ძველ, ასაკოვანი ხეებით გამწვანებულ ადგილებს მიაშურეს. კულტურისა და დასვენების პარკში, ახალბაღი, აღმაშენებლის გამზირზე, სამეფოს ქუჩაზე, უნივერსიტეტის ბაღში, წმინდა წყლის გამზირზე ხეების გაჩეხვის შემდეგ კი საერთოდ გაქრნენ. მოსწავლეების მიერ განხორციელებული კვლევის მიხედვით, ქალაქ გორის გარდა მუნიციპალიტეტის მთელ ტერიტორიაზე ოდესღაც არსებული ჭალის ტყეებიც აღარ გამოდგება მათში მობინადრე ფრინველებისათვის. იგივე მდგომარეობაშია ატენისა და ხეობის ტოფილი, წიფლნარები და რცხილნარები. ჩართული ვართ ივნისის თვიდან ნიკო კეცხოველის პრემიის მოსაპოვებელ კონკურსში და მეტად გვაწუხებს ქალაქ გორისა და მიმდებარე ტერიტორიების გამწვანებისა და ყოფილი ტყეების საკითხი. ჩვენ ჩავატარეთ კვლევა უშუალოდ სკოლის მოსწავლეთა, მშობლებთან, ბებიებთან. კითხვარი ჰქონდა შედგენილი, გავაგზავნეთ სოფლებში. მოგეხსენებათ, რომ გორის რაიონში ცხოვრობენ ძირითადად მათი მშობლები და ბებიები და პაპები. ამავე დროს ვიხელმძღვანელეთ გორის რაიონის ტოპონიმური ლექსიკონით, რომელიც სულ ორი წელია რაც გამოიცა. დაინტერესებულები ვიყავით, იცით, სოფლებში ძალიან ბევრი ადგილია, რომელსაც ქვია ამა თუ იმ სცენარის სახელი, ან ტყის სახელი და სამწუხაროდ ის ან სათიბია, ან საძოვარია, ან მინდორია, ან ბაღი, ან სახნავსათესი და კიდევ კარგი რომ შემორჩენილია ტყის სახელი, რომელიც გვაძლევს ინფორმაციას, აი რა მცენარე იყო უშუალოდ, რომელი ხეები იყო, რომელი სახეობები იყო გორის რაიონში გავრცელებული. ამასთან დაკავშირებით ჩატარდა და კვლევა. არის აი სამწუხარო სახელები დაჭრილები მაგალითად ატენის ხეობაში. ეს სახელი არ არის ახალი, 90-იანი წლებიდან უკვე არის შემოსული ტოპონიმიკაში. მთლიანად გაჩეხილია ტყე. ატენისა და ბოშურის ხეობაში გაიჩეხა ჯერ ცხილნარი, წიფლნარი და დარჩა ალაგ-ალაგ წიწვოვანი მცენარეები, ისე რომ მათ რეკრეაციული და ესთეტიკური ღირებულება მთლიანად დაკარგულია. სამწუხარია, რომ ახლა ამჟამად იჩეხება ათრევას ხეობაში, სოფელ ბნავისის ღვარების ოლოზის მიმდებარე ტყეები და მინდა გითხრათ, რომ თავისი სილამაზის გამო ამ ხეობას პატარა ბორჯომის ხეობასაც უწოდებენ. განსაკუთრებით ჭალის ტყეები დაზარალდა და გაიშეხა ჭალის ტყეები. იცით რა, მინდა გითხრათ, რომ გორის რაიონს დღესაც ერთ-ერთ უბანს ჰქვია ჭალა და სამწუხაროდ იქ მხოლოდ მაღალი კორპუსებია და არც ერთი ხე აღარ არის ჭალის ტყეში გავრცელებული ხეებიდან. და იქ გავრცელებული ფრინველები, აი გადმოსახლდნენ ზოგი ქალაქში, ზოგი დაიკარგა და ვერ გეტყვით რომელ ტერიტორიაში ეფარა. ახლა ნაადრევა დაცივდა და ჩვენ წამოვჭერით სასკოლო ინიციატივა. სურვილი გვაქვს, რომ იქნებ სხვა სკოლებაც გაიზიარონ. აი ამ მომთაბარე ფრინველებს, რომლებსაც უკვე ჭირდებათ გარკვეული მზრუნველობა, გარდა ადგილობრივი ბეღურებისა მე სხვა ფრინველებზე მოგახსენებთ, მათთვის მოსწავლეებმა დაამზადეს სხვადასხვა მასალისაგან ეგრეთ წოდებული საშოშიეები, ანუ ჩიტების სახლები და დღეს ჰქონდა ჩვენ აქცია განვათავსეთ ის სკოლის მიმდებარე ტერიტორიაზე აღმაშენებლის გამზრიზე ერთ-ერთ გაზონში. გადავწყვიტეთ, რომ ჩიტებისთვის სახლი გაგუკეთებინა, სადაც შესაძლებლობა იქნებოდათ ამ ზამთარს გავკლავებოდნენ. შევეხმიანით მოსწავლეებს, მათ მხარი დაგვიჭირეს, მოეწოდეთ ეს ახალი იდეა. ამიტომ ყველა მასალა, რის შესაძლებლობაც ჰქონდათ, მოსწავლეება მოიტანეს ჩვენ სკოლაში მიმდებარე ტერიტორიაზე. ამა თუ იმასალით შევქმენით ესე თუ ის ბუდე შეძლებს და გვარად, ჩვენ ჩიტებს მივეცით შესაძლებლობა, თუ გარემოში თვლად გამოეზამთრებინათ.